Кидроа ჩვენს მაყურებელ სამინდის პროგნოზის შესახებაც გაუზიაროთ ინფორმაცია. გავიგოთ თუ როგორ ამინდს წინასწარმეტყველებენ სინოპტიკოსები. დღეს გაგრაში პლუს 17 გრადუსიან ავარაუდები სოხუმში, პლუს 18 გრადუსი ზუგდიდს, რაც შეეხება აქ პლუს 19 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში, მესტიაში პლუს 8, ფოჩით საკმაოდ თბილა და პლუს 18 გრადუს ავარაუდობენ სინოპტიკოსები. Патумса да Озургетში плюс 19 градуси гелит, Кутаис рад шехеба плюс 17, Амбролаурში плюс 14 градуси, Ахалцихеში плюс 8 градуси дафиксирდება, Борджумში плюс 11 градуси, Бакуриенში плюс 5, Курса да Цхинвалში плюс 8 градусиан авараудеви, Степанцминдас рад шехеба плюс 5 градуси гелит, Кудаурში 0 градуси, Телавში плюс 7 градуси гелит, დღის განმავლობაში. Холо, Руставши, Северогорчен, Дедакалак, Твилиши, плюс 8 градусов, и вараудес синоптикосерма.